მოდიო შენაო სტაჟირებაზეო. კარლოს თხოვებოდა, წამოდიო ორი წელიწადითაო, ორი წელიწადითაოს პარიზშიო. დედა მე ვთხარი, ეს ჩემი ოცნებაა მეთქი ვთხარი. ხო და მერე ვთხარ, ბატონო კარლო, იცი რა მითხეს მეთქი თქვენმა გოგონებმა? რომ მე სტაჟირებაზე ღირსი ვარ წასვლისა მეთქი და ეხ ჩემთვის ადვილიაო. ისე თქვა რომ მეგონა რომ ჰა უკვე პარიზში ვარ. მაგრამ მერე მითხრეს რომ კარგიო დამთანხმო, მხოლოდ ერთი წელი უნდა იმუშავო. და კაი მეთქი უთხარი. იმუშავებ მეთქი, მაგრამ მერე მეთქი მე უთხარი, მერე არ დავრჩე მეთქი რა ესე და ნუ გეშინიაო.